მოგესალმებით კიდევ ერთხელ, შემოგთავაზებთ ეხლა ღვეზელისთვის რამოდენიმე შიგ თავს. თქვენთვის სასურველი აირჩიეთ მარტივად და შეგიძლიათ ბავშვს სკოლაში გაატანოთ გამზადებული უკვე ღვეზელი, შეგიძლიათ სამსახურში წაიღოთ. მაგალითად ავიღოთ პირველი ღვეზელის შიგ თავსი ბრინჯით და ტალხუნით. ავიღოთ ბრინჯი, გადავარჩიოთ, კარგად გავრეცხოთ. ოღონდ სასურველია გარეცხოთ თბილ წყალში. ამის შემდეგ გადუღებულ წყალში ვყრით გარეცხილ ბრინჯს, ოდნავ მარილი იქნება ამ წყალში მისაცემი და მოხარშვამდე, მთლიანად არ უნდა გადაიხარშოს, უნდა მოიხარშოს ბრინჯი, მაგრამ არა გადახარშული. ამას დავყრით ყველაფერს საწურზე, უნდა ყველაფერი საწურზე დაწდეს, გამშალდეს, შეგიძლიათ ცივი წყალიც გაავლოთ ბრინჯს და შეგიძლიათ არც არ გაავლოთ, გააცივოთ ისე იმად. შეგიძლიათ დაუმატოთ მოშოშული ხახვი, ორი-სამი თავი მოშოშული ხახვი, შეგიძლიათ მე მაგას მოხარშული კვერცხი და ტალხუნა, სამი კონა ტალხუნა. ეს ყველაფერი გემოვნებით შავი წიწაკასთან ერთად გადააზავეთ და გაამზადეთ შიგ თავსისთვის. შეგიძლიათ გაამზადოთ ღვეზელი და ჩადოთ ეს შიგ თავსი.